მაინტერესებდა, რამდენად შესაბამისობაში იყო ელექტრო ცხენის ძალები შიდაწვის ძრავის ცხენებთან. ამიტომ დღეს გადაცემაში მოვიყვანეთ Tesla Model S-ი P85 მოდელი, რომელიც არის უკანა წამყვანი, რომელსაც აქვს 417 ცხენის ძალა. ხოლო მის კონკურენტად კი მოვიწვიეთ BMW მეორე სერია M235i მოდელი N55 ძრავით, რომელსაც აქვს twin scroll სისტემა და რომელიც გამოიმუშავებს 320 ცხენის ძალას. All the miss ones with the flashing lights she only will hit to a certain song her channel is orange white flannel thong come tag along come tag along crash love lost and a man look left in his own to the face გამარჯობა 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 ჩვენ BMW-ს პატრონი გაგვიცანი ლუკარურვა ქართული მონაცემები ვიცით BMW-სი მაგრამ მაინტერესებს რამე თუ გაკეთებული მანქანაში ჩაწერილი არის stage 1 რაკლიმა ჩიტის მიერ STS-ი ამჟამად აქვს 370 ცხენის ძალა და ასევე კაროვკაში არის ჩაწერილი, რომ უკეთესად იმუშაოს. ხო, ანუ რაღაც ნანა სტრაიკები ხომ, ხო, როგორც ვიცი. და უკეთესად ირთვება რა, ანუ მაგას ტელეფონი, დრაკში ძალიან მნიშვნელოვანია იქ სხვათა შორის. განახლებული ძრავში რამე რომ ნახოთ, აზრი არა აქვს, ხო? Charge 5-ი არის შესული, დამოფარგი და კატალიზატორი არ აყენია. მოდი მაინც ავხადოთ, შევხედოთ, იმიტომ რომ N55-ს აქვს ერთი турბინა და twin scroll სისტემა, ხო? კი ბატონო. Charge pipe-ი რომელია გამახსენე? აი ეს არის charge pipe-ი, რომელიც არის ალუმინის და უფრო ფართო თავი აქვს. რომ ბევრი გამშვებს ხება ეს, არ ვიცი, ბოლოს. კოლექტორში შედის და გამშვები თუ შემშვები კოლექტორი? შემშვები. აა, შემშვები სისტემაა ეს. აა, გასაგებია. და ამ ყველაფერმა განაპირობა უკეთ 370 ცხენის ძალა ერთ турბინაზე. ეგ ძალიან კარგია. ჰე, გამომივიდა. არა. არა? არა. აკეთ არ ჩაიკეთა. აა, ოკეი. აკენია ბრიჯსტოუნი 2021 წლიანი დაფხულებ 225. აა, 225, მაგრამ ცხენი ძალიან ბევრი არა აქვს. მე ვფიქრობ, რომ ეს ოქროს შუალედია დაახლოებით რა. პირველიდან თუ არ იბუქსავა, თუ არ დასაბუქსავებით, იდეალურია. მოკლედ, ლუკა, ჩვენ გვექნება ახლა 402 მეტრის გავლები პირველ რიგში, შენს მოერგები კარგად, იმიტომ რომ ვიცი რომ ცოტა სპეციფიური ასფალტი აქვს. და მე უკვე გადავალთ ჩვენ Tesla-სთან და ელექტრონულ ცხენებთან ნახავთ როგორ იმის შენი BMW. ნახოთ BMW-ის დროც როგორ ივლის. ძალიან მეცნობა თქვენი სახე. ეხლა ხან ხო არიყავთ ჩვენთან? კი, რავით. პირველად ყავს ელექტრონული ცხენები ჩვენ გადაცემაში და პირველად ერთი შენ ვიცი რომ ანუ დრიფტი ბლაბლაბლა წინაზე რას ვილაპარაკეთ და აი შიდაწვის ძრავის განსხვავებით ეს ელექტრო ცხენები როგორი შეგზნება? ელექტრო ცხენების მთელი მუღამი ის არის რომ ის ცხენი გაკ ნებისმიერ დიაპაზონზე შენ გას როგორც კი აწვევი აქ ცხენი ეგრევე გაკ წამიერად და ატმოსფერულ ძრავში ან ტურბინიან ძრავში ეს ნენა 1000 აბარძო 2000 აბარძო ეს ცხენები არის და ბოლოს პიკში გაქვს ის რაღაც ცხენი რაც ქარხულად მანქანას უწერიათ. ამას ეს ცხენი სულ აქვს ნებისმიერ დიაპაზონში. ანუ ისე იგი 417 ცხენი რაც გაქვს, სადაც არ უნდა დაადგა, როგორც არ უნდა დაადგა, ფაზები და ფაზა ამიცილე ძმა და რაღაცა ნებისმიერი ფაზიდან გაქვს. კი, ეგრეა. მოდი ჩაგვეხედე ძრავში. მოკლედ, ალბათ Tesla-ს მოდელი ვინც არიცით, აქ აქვს აბარგული. წინაზე მოხვედი Mercedes-ით, ეხა მოხვედი Tesla-ით. არ დახარ BMW-შნიკი და ხო არაპირებ გამოცვლას, ან შეცვლას, ან თამოყანას. კი, ფიქრობ, შეიძლება სხვა მანქანის ყიდვას. ის წინა Mercedes-ი არც იყო ჩემი, ეს არ ჩემი პირადი მანქანა რა, ეს ჩვენ ძმა კაცს იყო. და ვფიქრობ, სხვა შეიძლება ამის გაყიდვას და სხვა მანქანის ყიდვას. თუ ესეთი ავტომობილის აწყობა გინდა, პირველ რიგში უნდა იყიდო BMW 92 და ამის საუკეთესო ვარიანტი არის ავტო ვინი, სადაც შეგიძლიათ Mercedes-ები ან Sangyongi ან რაც გინდა არჩიოთ. მათ შორის BMW 92
გამოიწეროთ. ეს არის კორეული ბაზარი, სადაც არის მარცხენა საჭიანი ავტომობილები, ხოლო ამ ყველაფერში კი დაგეხმარებათ ავტოვინის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში, ავტო იმპორტ ჯორჯია, რომელიც შეგარჩევინებ თქვენთვის საუკეთესო BMW-ს E92-ს მაგალითად და ჩამოგიყვანთ საქართველოში. მოდი გადავიდეთ ჩვენს საბურავზე. საერთოდ ბუქსაობს ესლა? არ ვიცი. თუ მოცურებას გამოურთავ, ძალიან ბუქსაობს, მაგრამ ამას ქარხმად იმდენად კარგი სტაბილიზაცია აქვს რა მოცურება გამოურთავზე, რომ ძალიან ოდნავ ბუქსაობს რა. და საბურავების ხოთ შორის კარგი დიდი აყენია, 21-იანია, მაგრამ ვიწრო არის, 245-ია. აა ფალკენებია 2021-იანი. კი ბატონო. და დათხოვა ჯეიმს დინს. კი დაფუშულია 1-ზე, 1 და 8-ზე. აა ხო. ჩვენ 402 მეტრი გვაქვს სტანდარტულად. ძალიან მაინტერესებს ამის 402 მეტრის დრო, იმიტომ რომ 417 ვთქვით ხო, ცხენისალა. მაგრამ ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ 2 ტონა და რამდენია? 2 ტონა და 200-ია ეს. 2 ტონა და 200 რამ სიმძიმეა, მაგრამ აკუმულატორების სიმძიმე კი. თემა ზუსტად ალბათ, ხო. და ყენოთ 402-ზე, ნახოთ ჩვენი დრო, ალბათ როგორც ყველა ძრავი გახურდება თქო, არა? და ორი აკუმულატორები არ დაგიჯდეს. კარგი, მოკლედ წარმატებები და ნახოთ ჩვენი დრო. ჩვენი ელექტრონული ცხენების გაზომის დროა 402-ზე ვაყენებთ, როგორც გითხარით ახლა და ენერგიული დღისთვის შემოძმაო შენ გორილა. აჰა. აბობა. კარგი, მოკლედ. სტარტზე ახლა გავასწორებთ იდეალურად და მივცემთ სტარტს. და ნახოთ ჩვენი ტესლა როგორ ივლის 402 მეტრს. გორი გრუხუნა ხმა ტესლას დაანგრია აკაურობა. ყველა დაჩაგრა, ყველა ძრავი თუ რა მეტრეგზე არსებს რუსთავის საერთაშორისო ძალზე რომ. მომეთქი რაღაც მართლა მეკითხებოდ. მოდი. ადგილიდან დადგომა პირველი, ნახოთ როგორ გადაწყდება სიტუაცია ელექტრონულ და შიდაწვის ძრავის ცხენებთან ერთმანეთთან მიმართებაში და თქვენ კიდე არხი გამოიწერეთ მანამდე და ჩაუჯექით ჩვენ სერიებს. ზათხარ შენ? შენ? წავიდა. როგორც იცით, წინა სერიებში ჩვენ E29-ზე ყავდა დელფი მოტორში, სადაც განახლებას უკეთებდით როგორც წინა სავარძლებს, ასევე ჭერს. მინდა გითხრათ, ალბათ ეხლა კადრებში ნახულობთ, რომ ჭერი და სავარძლები არის ახალივი, აი იდეალურ მდგომარეობაში. თქვენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა გამოიყენოთ დელფი სერვისი, ასევე უკან სავარძლებსაც აკეთებენ რა თქმა უნდა. მიხვიდეთ და თქვენი ავტომობილი განაახლოთ მთლიანად. დადგომა ნომერი 2, პირველი ჯერჯერობით გაასრო ტესლამ. ზათხარ? ზათხარ? აბარაკენი.
აواس წარით 2.0-ია. ელექტრო ცხენებმა თავის იქნეს. ან წონაში რა იყოს ხაობა? 2200 და ის იქნება წონა 550. ეხლა ჩვენ გვექნება უკვე როგორც გითხარით, გაგორებულიდან დადგომები, გაგორებულიდან კარგი არის BMW-სთვის იმიტომ დადგომა, რომ კარგ დიაპაზონს დაამთხოვს და კარგი დიაპაზონიდან დააჭერს, ასე რომ ამ ეტაპზე სრულად გამოიყენებს თავის ცხენის ძალებს. კარო, ჯერ რა ტემპითაც წახვალ იმ ტემპით გამოყვები რა, ხა ცხვირი მივა, ეგრევე ვაჭერთ ბოლომდე. ეხა მეორე თვითონ დავდგა, ცოტა დიდი რას გვინდა წავიდეთ რა. შო, кай, брат. დავედ. ამოვიდა ორივე ავტომობილი, მარათან გაწვინდა, ეხა დაადგავს ორივე. წამოვიდა ორივე, სავარაუდოდ ეხა მეორეში გადმორთავს BMW-ს სწორ დიაპაზონში დაამთხიოს და შეჭე, ხო შემას წარი ფილმისთვის, აჰა. უფრო დიდი რო იყოს ტრეკი, იმენა გავიდოდით ბოლომდე ვაფშე. ესაც ჩვენი ლიდერბორდი, სადაც ყველაზე ცუდი დრო არის 12:79. მაგის გამო ჩვენი Tesla და BMW სამწუხაროდ ლიდერბორდში ვერ მოხვდნენ, იმიტომ რომ Tesla მიარა 12:80-ში, ხოლო BMW ცოტათი უარეს დროში 13:25-ში. ცოტათი გაგვიწვიმდა, ალბათ ნახავთ, რისკებიც გაიზარდა უფრო, მაგრამ არცერთი არაპირებ ახლა ზადენის მიცემას, იმიტომ რომ BMW უნდა დაამტკიცოს, რომ ელექტრო ცხენებთანაც აქვს ტრაკი. ჩვენ ვიყოფებით რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და ვისაც გაქვთ სურვილი, რომ ამ დრაკში დავდგეთ, მასში მონაწილეობა მიიღოთ და თუ გყავთ რამე ძალიან საინტერესო და ამავე დროს ცხენის ძალიანი ავტომობილები, გინდა ელექტრო, გინდა შიდაწვის, შეგიძლიათ Facebook-ზე ჩვენთან ალექსანდრე ხეროდინაშვილი დრიფტიგანს, რომლის ლინკი იქნება description-ში, ჩვენთან გააკეთოთ განცხადება, თქვენი ავტომობილის სურათი ატვირთოთ # დავდგეთ ძმა, ჩვენ ავარჩევთ საინტერესო მოდელებს, შევარჩევთ კონკურენტებს და მოვალთ აქ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და გადავიღებთ დავდგეთ ძმა სერიებს. ეხლა კარგად ჩაუჯექით, გამოიწერეთ არხი და ნახოთ გაგორებულიდან უკვე მეორე დადგომა, იმიტომ რომ პირველი დადგომა დამთავრდა ზუსტად ფრე, ანუ ზუსტად ერთნაირად შევიდა ორი ავტომობილი. და ეხლა ამ გასვლით უკვე გადავწყვეტოთ ვინ არის გამარჯვებული. ნახოთ BMW-ს ფაზა როგორ დაემთხვევა ამ ეტაპზე და აი ეხლა უნდა დაადგან ზუსტად. BMW წინ წავიდა, თუ დაინახეთ. გეწონა? ავასაით. ესე იგი, ესე დასრულდა ჩვენი დღევანდელი შეჯიბრი, რომ ადგილიდან გაასწრო Tesla, ფლობელებსაც ექნებათ ამის ახსნა და გაგორებულიდან BMW-მ და მითხარი შენი აზრის რატო გაასწარი გაგორებულიდან. მოველოდი რომ ადგილიდან გამასწრებდა, მაგრამ მეგონა რომ მაინც წამოვეწევდი, მაგრამ ვერ მოახერხე და გაგორებულიდან ალბათ გქონია რომ ტურბო მაინც თავისას შვება და მაღლებში ძალა და ჯანი არ ეკარგება მანქანას. მეც ეგრე ვფიქრობ, რომ აი შენ რო რაღაც ფაზა შეარჩიე, საიდანაც დაადგე, უკვე მთლიანად გამოიყენა ის ცხენი ძალა, ასე თქვა, BMW იმ ფაზებში იმუშავა რა და საბოლოო ჯამში შედეგი გამოიღო მაინც. კი, კი, კი. ლუკა, ძალიან დიდი მადლობა როგორც მოვიდა. მადლობა თქვენ. წარმატებები ძმაო. როგორც ვთქვი, ამ BMW-ს ყიდი, ხო? კი, ორივე მანქანა ეკიდება, Tesla-ს და BMW-ს თუ ვინმე მომდევა. ინსტაგრამები აქ იქნება, ვინმეს თუ გაგისტორდება, შეგიძლიათ შეეხმიანოთ. როგორ დაჩაგრა შენი 417, ხო? კი. ცხენი 370 იყო რეალურად გაკეთებული. კი. რატო დაიჩაგრა, მითხარი? აა, იმიტომ რომ Tesla-ს აქვს ერთი გადაცემა რა, ანუ სიჩქარე არა აქვს, რამდენიმე სიჩქარე როგორც ასე და როგორც წესი მაღლებში 170-ის მერე ისე ვეღარ მიდის როგორც საჭირო, არა მაგიტოა რომ 400 მეტრზე ძალიან სწრაფია, მაგრამ გაგორებულიდან უკვე 180-ად ცდები, მერე გინდა არ გინდა ისე ვეღარ მიდის. სუსტაბილური თორქი აქვს, ხო? კი, თორქი სუსტაბილური აქვს რა, ის პიკი აღარ აქვს.
Simon, დიდი მადლობა მეორეთ რო გვესტუმრე უკვე ჩვენ გასაცემაში და ალბათ კიდე და წარმატებები. აუცილებლად. თქვენ კიდე გამოიწერეთ არხი, რო არ გამოზოთ ჩვენი სერიები და მომავალ შეხვედრამდე.